საომარი მოქმედებების პარალელურად ცხინვალის რეგიონში სეპარატისტული პროპაგანდაც გააქტიურდა. მთავარი სამიზნე ამჯერადაც ქართული სოფლების მოსახლეობა. ცხინვალი ქართველებს კეთილგანწყობის სანაცვლოდ სკოლების გახსნას და სოციალური შეღავათების დაწესებას სთავაზობს. მოწოდებები ცხინვალის ტელევიზიიდან ამჯერად ქართულ ენაზე კეთდება. Ossi separatistebi kartuladat saubroben. Tskhinvalis televiziis garatsema azri regionis kartuli mosakhleobis informirebas qovolkvireulat sabtsota propagandis sauketeso traditsiebis datsvi dakhtens. Amquris mimokhivlashi Eduard Jabaze Kokoity kartul bavshebs kartuli skolis gakhsnas dapirda. Mokhuzebskis sotsialuri problemebis mogvarebas. Am sasikharulo akhal ambebs diktoris shesabamis intonatsii tqveba. იმ დროს, როდესაც რესპუბლიკა სამხრეთ ოსეთის მოქალაქენი ქალაქში თუ სოფლად დაკავებული არიან შემოქმედებითი შრომით, თბილისელი რევანშისტები თავიანთი ფსიქიკის პარანოიული მდგომარეობის გამო ცდილობენ გამოიწვიონ სუვერენული რესპუბლიკის მშვიდობის მოყვარე მოსახლეობის ცხოვრების დესტაბილურობა. ქართული ნაციზმის თეორიას გადაცემის ყველაზე მეტი დრო დაეთმო. სააკაშვილს ჰიტლერს ადარებენ საქართველოს დროშაზე გამოსახულ ჯვარსკის სვასტიკას. ტექსტიც კადრის შესაბამისია. საქართველოს ფაშისტურ სააკაშისტური ხელისუფლება დუმილით პასუხობს ოსური მხარის მიერ არაერთჯერად მიწოდებულ ინიციატივებს, რათა ხელი მოეწეროს ურმხრივ შეთანხმებას საომარი მოქმედებების არ განახლების შესახებ. ჩაგრული იმიჯის გასამყარებლად აჩვენებენ ცხინვალის სამანტყოფოსაც, სადაც ქართველი აგრესორების მიერ დაჭრილი მეომრები მიყავთ. საქართველოს ფაშისტურ სააკაშისტურ ხელისუფლებას ზრდის რა თავის შეარაღებულ ძალებს, ჯგუის შერყევამდე შეპყრობილია პარანოული იდეით, აღადგინოს მზის დაბარდების მხარის ტერიტორიული მთლიანობა. ეს კი ნიშნავს სუვერენული რესპუბლიკების, აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიების ანექსიას. მაგრამ რა უფლებით და ნერწყვის კლაფით შესცქერია თბილისის ფაშისტურ სააკაშისტური ხელისუფლება საქართველოს მეზობელ რესპუბლიკებს. ოსმა ჟურნალისტებმა ქართული ნაციზმის კიდევ ერთ გამოვლენას მიაგნეს. სომხების გაქართველება, უფრო სწორად კი გვარების შეცვლა. საქართველოში მცხოვრებ სომხებს ეს თურმე შოვინისტმა ქართველებმა აიძულეს. მალაზიანც, მალაზონია, მარჯანიანც, მარჯანიშვილი.